ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის უარის შემდეგ კალანდარიშვილის უწყება იმ სადამკვირვებლო ორგანიზაციების სიას ასახელებს, ვინც 4 ოქტომბერს ადგილობრივი არჩევნების შეფასება საკუთარ თავზე უნდა აიღოს. სამხრეთ აფრიკა, ეთიოპია, ტუნისი, ყირგიზეთი, აი ასეთია მცირე ჩამონათვალი ქვეყნების, რომლებიც ეუთო-ოდირის მისიის ნაცვლად ქართულმა ოცნებამ საქართველოში მოიწვია და რომლებმაც ქვეყანაში არჩევნების ჩატარების თუ დემოკრატიის ხარისხი უნდა შეაფასონ. კიდევ რომელი ქვეყნები დააკვირდებიან 4 ოქტომბერს და როგორი იქნება ბოლო 10 წლეულების განმავლობაში პირველი არჩევნები ეუთო-ოდირის გარეშე. სალომე ლაბაძე გვერდდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. იმ დანაკლისის შევსებას, რომელსაც 4 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე ეუთო-ოდირის დამკვირვებლების არ ყოფნა შექმნის ქართული ოცნება 11 სახელმწიფოს წარმომადგენლებით გეგმავს. სესკოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემის მიხედვით ამ დროისთვის სწორედ 11 აღწევს იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ 4 ოქტომბერს საქართველოში თავიანთი დამკვირვებლები გამოუშვან. ამ ქვეყნების ჩამონათვალი კი ასე გამოიყურება, მათ შორისაა მალდივის რესპუბლიკა, სამხრეთ აფრიკა, ეთიოპია, ტუნისის რესპუბლიკა, იორდანია, ყირგიზეთი, ბოსნია და ჰერცეგოვინა, მონტენეგრო, ბულგარეთი და ასევე თურქეთის რესპუბლიკა. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ განსაკუთრებული რესურსის დახარჯვას ოცნების მიერ გასამართ ამ არჩევნებზე არც ეს ქვეყნები აპირებენ. მათი უმრავლესობა აქ მხოლოდ 2 დამკვირვებლით იქნება წარმოდგენილი, ზოგიერთ შემთხვევაში კი კონკრეტული ქვეყნებიდან საქართველოს მხოლოდ 1 ვიზიტორს მიიღებს, რომელიც 4 ოქტომბერს საარჩევნო პროცესს დააკვირდება. ასევე საყურადღებოა ადგილობრივი ორგანიზაციების ჩამონათვალი, რომელიც ასევე ცესკოს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული და რომელშიც მაყურებელი ასევე ვერ ამოიცნობს ვერც ერთ ავტორიტეტულ ორგანიზაციას, ისეც რომლის სახელით შესაძლოა რომ საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილისთვის იყოს ცნობილი. არის თუ არა სასურველი მოცემულობა ქართული ოცნებისთვის? ახლა მთავარი შეკითხვა სწორედ ესაა, ერთ-ერთი ვერსიით იმის გამო, რომ ოპოზიციური ელექტორატის მნიშვნელოვანი ნაწილი ამ არჩევნებში მონაწილეობაზე უარს აცხადებს, რის გამოც ივანიშვილს შესაძლოა მანიპულაციის მეთოდების გამოყენება ნაკლებად დასჭირდეს. ქართულ ოცნებას წესით უნდა აწყობდეს კიდეც, რომ ამ პროცესს აკვირდებოდეს სანდო და ყველას მიერ ავტორიტეტულად აღიარებული საერთაშორისო ორგანიზაცია. თუმცა ფაქტია ისიც, რომ ივანიშვილის ეგრეთ წოდებულმა მთავრობამ ეუთო-ოდირის დამკვირვებლების დროულად მოწვევაზე საქართველოში არ იზრუნა და ეს ნაბიჯი გადადგა მხოლოდ არჩევნებამდე 1 თვით ადრე, როცა უკვე ცხადი იყო მათ შორის ამ პარტიისთვისაც, რომ ეუთო-ოდირი დამკვირვებლების გამოგზავნა საქართველოში ვეღარ მოახერხებდა. ჩვენ ამ შეკითხვების აპასუხოდ ქართული ოცნების წარმომადგენლებისგან ვისმენთ მხოლოდ პროპაგანდისტულ მტკიცებას და სულ ცოტა ხნის წინ მაგალითად ნინო წილოსანმაც თქვა, რომ ეუთო-ოდირი საქართველოში ჩამოსვლას ვერ ახერხებს შიდა და გარე აქტორების მხრიდან წნეხის მოლოდინის გამო. მოსალოდნელიც იყო, რომ ეუთო-ოდირი იმ აგრესიის და იმ თავდასხმების ფონზე, რომელიც მათ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დაკვირვების შემდგომ გამოიარეს საკუთარ თავზე, მოერიდებოდნენ თვითმმართველობის არჩევნებში დაკვირვების მისიას. მათ შორის გავიხსენოთ, რომ მათი უმაღლესი წარმომადგენელი პია კაუმას ვიზიტისას როგორი ტალღა იყო აგორებული, მათ შორის მოღალატე ოპოზიციონერი პარტიების მხრიდან ერთობლივი წერილი გაიგზავნა, რომ არ ჩამოსულიყო ეს პიროვნება. ვადა, რაც წერილში არის მოცემული მათი მხრიდან, ეს არის ფორმალური პასუხი, რა თქმა უნდა, ისინი ვერ იტყოდნენ, რომ ადგილობრივი ორკების შეეშინდათ და აქ არსებული იმ არაჯანსაღი სიტუაციის, რომელსაც ჩვენ გუშინ და გუშინ წინაც ხედავდით, მათ შორის იმ უხეში ჩარევის საარჩევნო კამპანიაში და პროცესში, რომელსაც აორგანიზებენ ეს ფაშისტური ჯგუფები, შეიძლებოდა თუ არა უფრო ადრე მოწვევა, რა თქმა უნდა, არა, რადგან ქართული ოცნების გარდა დადასტურებულად არ ქონდა არც ერთ სხვა პარტიას გაცხადებული მონაწილეობა თუ არა და ერთმანეთში ჭიდაობდნენ, მიიღებდნენ თუ არა მონაწილეობას და ერთმანეთს აბულინგებდნენ. როგორც გითხარით, ადგილობრივი ორგანიზაციების ჩამონათვალში, რომლებიც ცესკოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული მონაცემის მიხედვით ამ დროისთვის დარეგისტრირდნენ 4 ოქტომბრის პროცესზე დასაკვირვებლად, ვერ ხვდებით არაერთ მნიშვნელოვან არასამთავრობო ორგანიზაციას, მათ შორის ამ ჩამონათვალში არ არის არც სამართლიანი არჩევნები, სადაც ამბობენ, რომ მათ შორის შეზღუდული რესურსების გამო ისინი ვერ მოახერხებენ 4 ოქტომბრის პროცესში საკუთარი დამკვირვებლების ჩართულობით მონაწილეობას და ამ პროცესის შეფასებას. ასეთ პირობებში კი
ის რომ ეუთოოდირიც არ იქნება წარმოდგენილი 4 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე საკუთარი დამკვირვებლებით, ეს ექსპერტების შეფასებით ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ კითხვები ამ პროცესის ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით გაძლიერდება და ქართულ ოცნებასაც და ამ პროცესში მონაწილე ნებისმიერ სხვა პარტიასაც იმის დამტკიცება, რომ რაიმე ამ პროცესში მიმდინარეობდა დარღვევით და სტანდარტების შესაბამისად არ მიმდინარეობდა, გაუჭირდება, რადგან არ იარსებებს დასკვნა, რომელიც დაადგენს სინამდვილეში როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესი და მიმდინარეობდა თუ არა ისწორედ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად. ქართულმა ოცნებამ დაარღვია ეუთოოდირის დამკვირვებლების მოწვევის წესი, მათ დააგვიანეს მოსაწვევის გაგზავნა, შესაბამისად მათ გაიმეორეს ზუსტად ლუკაშენკოს ხრიკი, რომელმაც იგივე გააკეთა, ვითომ დაპატიჟა 10 დღით ადრე, მაგრამ სინამდვილეში ეს ფსევდო დაპატიჟება მიზნად ისახავდა მხოლოდ საკუთარი მოსახლეობის მოტყუებას და ეუთოოდირზე გადაბრალებას. ანუ ეს არის ჩვეულებრივი ბელარუსული სცენარი, როდესაც დამკვირვებლებს სინამდვილეში არ ეპატიჟებიან, მაგრამ ცდილობენ პასუხისგებლობის გადატანას. ცხადი იყო ის გადაწყვეტილება, რაც ჩვენ ეუთოოდირისგან მოვისმინეთ, მათი მისია ვერ ჩამოვა დასაკვირვებლად, იმიტომ რომ ძალიან დაგვიანებით იქნა მოწვეული, ხო, ამ შესახებ მათ განაცხადეს ჯერ კიდევ ადრე, რომ დროულად უნდა მოწვეულიყვნენ, თუ სურდა ვინმეს, რომ ისინი საქართველოს ჩამოსულიყვნენ, გასულ თვეში გააკეთეს ეს განცხადება და ამიტომ სრულიად მოსალოდნელი იყო ის გადაწყვეტილება, რომ ისინი უბრალოდ ვერ მოასწრებენ, ძალიანაც რომ მოინდომონ ქვეყანაში ჩამოსვლას ვერ მოასწრებენ და იმ პროცედურების გავლას, რაც არის ამ ორგანიზაციის შესაბამის დოკუმენტებით განსაზღვრული. ახლა ალბათ გარკვეული მიზანი აქვს, რომ ეუთოოდირს თავს დაესხნენ და თქვა, რომ მათ რაღაცა სხვა მიზეზებით თქვეს უარი, ხო? რეალურად ეს მისვია, რომ მათ არ სურთ, რომ ეუთოოდირი ჩამოვიდეს საქართველოში და დააფიქსიროს ის არსებული პრობლემები, რაც დღეს საქართველოში არის და სამწუხაროდ ეუთოოდირის გარდა არც სხვა სანდო საერთაშორისო მისია იქნება საქართველოში, ადგილობრივი დამკვირვებლების მოგხსენებაც რა მდგომარეობაში არიან და ისინიც არ აპირებენ რომ დააკვირდიან არჩევნებს, რაც რა თქმა უნდა სერიოზულ ზიანს მიაყენებს ამ არჩევნებს. არ არის გამორიცხული, რომ იმ ქვეყნების ჩამონათვალი, რომლებიც 4 ოქტომბერს საქართველოში დამკვირვებლების გამოგზავნის შესახებ მიიღებენ გადაწყვეტილებას, გაიზარდოს. ამისთვის საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს ვადა აქვთ 27 სექტემბრამდე, ხოლო ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისთვის, როგორც CESCO მიუთითებს, ამისთვის ვადა არის განსაზღვრული 24 სექტემბრამდე, მანამდე კი ის რაც დაზუსტებით უკვე ცნობილია არის ის, რომ 4 ოქტომბრის საარჩევნო პროცესს საქართველოში ეუთოოდირის დამკვირვებლები არ დააკვირდებიან.